ყველა თქვენთაგანს რა, ვინც გაიაზრეთ, ვინც მიყურეთ, ვინც მეხმარებით გაზიარებაში, კომენტარებში, გააზრებაში, მოწოდებაში. შეიძლება თქვენ არ იღებთ რამე კადრებს ჩემს მსგავსად, მაგრამ უბრალოდ გახსენდებათ ჩემი საუბარი და რო ხედავთ ვიღაცა თავხედობს, მოუწოდებთ, რომ არ შეიძლება და ასე შემდეგ. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ჩემო თანამოქალაქენო და მაგარი მიყვარხართ ყველანი, ვინც გაიაზრეთ გარემოს დაბინძურება. ვინც არა და ღმერთს ავთხოვ და დედაბუნებას, მალე მოგცეთ იმის ცნობიერება, რომ თქვენ მიხვდეთ, რომ თქვენ ძმაო მომავალს კლავთ. ხვდებით? თუ ვერ გაიაზრებთ რა და თუ გაიაზრებთ, თქვენ მომავალს უკეთეს დათესავთ რა. ასე რომ ღმერთმა დაგიტოცოთ რა და რავი, ყველა თქვენთაგანი, როგორც ადამიანი, ყველანი მიყვარხართ რა და როგორც თავხედებს, საქციელი მეზიზღება თქვენი რა. აი ეს დაიმახსოვრეთ.